ჰიდროგრაფიული სამსახურის სინოპტიკური სამართველოს ინფორმაციით, ფოთისა და ყულევის სანაპიროზე 22 ივლისის ჩათვლით დროგამოშვებით წვიმა დაფიქსირდება. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა პლუს 27 გრადუს მიაღწევს. 20 ივლის ცვალებადი მიმართულების ქარი 6-11 მეტრი წამის სიჩქარით იქროლებს. დღე-ღამის განმავლობაში ცვალებადი მოღრუბლობა დაფიქსირდება. მოსალოდნელია დღის მეორე ნახევარში და ღამით დროგამოშვებით წვიმა. ჰაერის ტემპერატურა დღისით პლუს 23, პლუს 25 გრადუსი, ღამით კი პლუს 21, პლუს 23 გრადუსი იქნება. 21 ივლისს დასავლეთის ქარია მოსალოდნელი, რომელიც 5-10 მეტრი წამის სიჩქარით იქროლებს. დღე-ღამის განმავლობაში მოსალოდნელია მოღრუბლობა და დროგამოშვებით წვიმა. ჰაერის ტემპერატურა დღისით პლუს 23, პლუს 25 გრადუსი, ხოლო ღამით პლუს 22, პლუს 24 გრადუსი დაფიქსირდება. 22 ივლისს ცვალებადი მიმართულების ქარი იქროლებს 7-12 მეტრი წამის სიჩქარით. დღე-ღამის განმავლობაში მოსალოდნელია მოღრუბლობა და დროგამოშვებით წვიმა. ჰაერის ტემპერატურა დღისით პლუს 23, პლუს 25 გრადუსი, ხოლო ღამით პლუს 22, პლუს 24 გრადუსი დაფიქსირდება.